პარლამენტში ოპოზიციისთვის განკუთვნილი 60-ის სკამიდან 4 ადგილი შეივსო. პატრიოტთა ალიანსიდან შესული ფრიდონ ინჯია, ავთანდილ ლენუქიძე, გელა მიქაძე და დავით ზილფიმიანი ახალ პოლიტიკურ გაერთიანებას ქმნიან, მანამდე კი საპარლამენტო საქმიანობაში უკვე ერთვებიან. 4-ვე მათგანი მმართველი გუნდიდან ზეწოლას კატეგორიულად უარყოფს და გადაწყვეტილებას რამდენიმე არგუმენტით ამყარებს. ერთ-ერთ არგუმენტად ეკონომიკური პრობლემების მოსაგვარებლად საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესება სახელდება. ამ მიზნით დეპუტატები ქართული ოცნებისთვის მკაცრი ოპონირების გაწევის პირობას დებენ. ყოფილი თანაგუნდელები არ გაუკრიტიკებია ირმა ინაშვილს განსხვავებით დანარჩენი ოპოზიციისგან, რომლებიც მათი მისამართით მწვავე ეპითეტებს არ მოერიდნენ. წევრებს, რომელთა უფლებამოსილებაც ცნო პარლამენტმა შეუძლია გადმობრძადნენ დარბაზში, უკვე ოპოზიცია წარმოდგენილია სხდომათა დარბაზში. სხდომათა დარბაზში ოპოზიციისთვის განკუთვნილი ადგილების შევსება დაიწყო. ფრიდონ ინჯია, დავით ზილფიმიანი, ავთანდილ ენუქიძე და გელა მიქაძე ის დეპუტატები არიან, რომლებიც მეათე მოწვევის პარლამენტში შევიდნენ და ოპოზიციიდან სხდომას პირველები დაესწრნენ. რატომ გადაწყვიტეს პარლამენტში შესვლა და გაყალბდა თუ არა საპარლამენტო არჩევნები? ეს იყო მთავარი კითხვები, რომელზეც ბიზნესიდან პოლიტიკაში წასულ დეპუტატებს პასუხების გაცემა მოუწიათ. მათ საკუთარი გადაწყვეტილება ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისით ახსნეს და ხელისუფლებასთან მწვავე ოპონირება დააანონსეს. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ყველა ოპოზიციური პოლიტიკოსის ადგილი ქუჩაში არაა. ის, ვისაც ამისი მანდატი აქვს, ის უნდა იყოს პარლამენტში. ჩვენს პატივს ჩვენს ამომრჩევლების გადაწყვეტილებას რაც არ უნდა ის მცირე იყოს. შეიძლება დაისვას კითხვა, ფიქრობ თუ არა რომ არჩევნები გაყალბდა. თავისადაც ხადია, ამ შემთხვევაში ჩვენ აქ არ ვიქნებოდით. რა თქმა უნდა, იყო სერიოზული ხარვეზები, გადაცდომები, მაგრამ როდესაც არჩევნების გაყალბების საფუძვლით არ შედიხარ პარლამენტში, ამას საფუძვლიანი მტკიცებულებები ესწრება. ჩემი შეხედულება იყო ასე, მე რო ვთქვა ეხლა ვინც არ შემოდის სააკაშვილთანაა გარიგებული თქო ხო არ იქნება სწორი, მე ხო არ ვიცი გარიგდა თუ არა, თუმცა ეგრეა. ჩემსა და ხელისუფლებას შორის კი საერთოდ არავისთან არ გავარიგებული. ახალი დეპუტატები მეათე მოწვევის პარლამენტში პატრიოტთა ალიანსის სიით მოხვდნენ, თუმცა ისინი პარტიას გაემიჯნენ და ახალი პარტიის ევროპელი სოციალისტების შესაქმნელად ემზადებიან. პარტიული ყრილობის ჩატარებამდე უკვე მომზადებული აქვთ კანონპროექტების ნუსხა და მიმართულებები, რომელზეც აქტიურ მუშაობას გეგმავენ. თქვენ რატომ გგონიათ, რომ პოლიტიკანი უნდა იყოს პარლამენტში და არა მეცნიერი ამ ბიზნესმენი? თქვენ რატომ გგონიათ, რომ პოლიტიკანი უნდა იყოს პარლამენტში და არა მეცნიერი ამ ბიზნესმენი? მე არ მომწონს მარცხწაჯულება და ვაპირებ სამართლიანობის აღდგენისთვის ბრძოლას. მეორე, მე არ მომწონს ის კანონმდებლობა, რომელიც რეალურად ხელს უშლის ქვეყანაში მაღალტექნოლოგიური ბიზნესების განვითარებას. და ვაპირებ შეცვლას. ეს ცოტაა? ჩემი შემოსვლის მთავარი მიზანი არის, რომ ეს თავისუფალი ინდუსტრიული ზონები, რომელიც მე დავიწყე 2008 წელს, დავასრულო და ქვეყანაში შექმნა კიდევ დაახლოებით 30,000 სამუშაო ადგილი. სიტყვას გაძლევთ, რომ თუ აი ეს პროექტი მე ვერ განვახორციელებ, მე დიდი სიამოვნებით დავტოვებ საქართველოს პარლამენტის წევრობას. ირმა ინაშვილს ყოფილი თანაგუნდელების გადაწყვეტილება არ მოსწონს, თუმცა მათი კრიტიკისგან თავს იკავებს და განმარტავს, რომ ბიზნესმენ დეპუტატებს თავისუფალი მოქმედების საშუალება მისცეს. ირმა ინაშვილს მიაჩნია, რომ მეათე მოწვევის პარლამენტი არალეგიტიმურია და რამდენიმე ოპოზიციონერი დეპუტატის უფლებამოსილების ცნობა არაფერს შეცვლის. თუმცა მისი პარტიისთვის უკვე შეიცვალა, რადგან სწორედ ამ დეპუტატების საკანონმდებლო საქმიანობის გამო პატრიოტთა ალიანსი სახელმწიფო დაფინანსებას მიიღებს. ბიზნესმენები, რომლებმაც განაცხადეს, რომ შევლენ პარლამენტში, არ იყვნენ ჩვენი პარტიის წევრები. პარტიის წევრი იყო მხოლოდ ბატონი ფრიდონ ინჯია, უარს არ ვამბობ მეგობრობაზე. და მეცაც გეტყვით, დავით ზილფიმიანი, დავით არხანმოურავის მეგობარია, ფრიდონ ინჯიაც ასევე ჩვენი მეგობარია, ავთო ენუქიძე ჩვენი მეგობარია და მე მისი შვილის ნათლიაც ვართ, მაგრამ ჩვენი პოლიტიკური გზები გაიყო. პატრიოტთა ალიანსის ადგილმონაცვლე პირების გადაწყვეტილება გააკრიტიკეს ოპოზიციურ პარტიებში. მათ მიაჩნიათ, რომ რამდენიმე დეპუტატის უფლებამოსილების ცნობით პარლამენტი მრავალპარტიული ვერ იქნება.
ქართულ მოცნებამ გააყალბა არჩევნები, ეხლა ისინი ცდილობენ გააყალბონ პოლიტიკური რეალობა პარლამენტში. პატრიოტთა ალიანსის რამდენიმე ფულიანი დეპუტატის შეყვანით, ბუნებრივია პოლიტიკური რეალობა არ იცვლება, ეს პარლამენტი იქნება ერთპარტიული. მრავალპარტიულობის ფასადს ეს ვერ შექმნის ვერანაირად, მით უმეტეს რომ უკვე გაცხადა და ამ ადამიანებმაც განაცხადეს, რომ ისინი ინდივიდუალურად შედიან და არა რომელიმე პარტიის ასე ვთქვათ ეგიდით და პარტიის ეგიდითაც რომ შევიდნენ, ახლა პატრიოტთა ალიანსი არ არის ის ძალა, რომლის ვთქვათ შეხედულებებსაც სხვა ოპოზიციური პარტიები იზიარებენ. როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას ასეთად წარმოუდგენია მისთვის მისაღები და კომფორტული ოპოზიცია, ამით მოხდა როგორც ქართული ოცნების ილუსტრაცია, ასევე პარლამენტში შემსვლელთა რეალური განზრახვის წარმოჩენა. ეს პოლიტიკურ პროცესს ბუნებრივია ვერ შეცვლი. ოპონენტების კრიტიკას კრიტიკითვე პასუხობენ მმართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში ირწმუნებიან, რომ პარლამენტი მრავალპარტიული იქნება და გაივლება ზღვარი რადიკალურ ოპოზიციასა და ჯანსაღ პოლიტიკურ ძალებს შორის. პატრიოტთა ალიანსის რუსული შემადგენელი არ შემოვიდა პარლამენტში და მეათე მოწვევის პარლამენტი იქნება ისეთი პარლამენტი, სადაც არც ერთი ღიად პრორუსული პარტია არ იქნება წარმოდგენილი და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და საქართველოს პარლამენტში არ ვიხილოთ ჩვენ არც ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც არიან ღიად ანტიდასალბურები. აქ გულისხმობ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობას, თავი გაინადგურა რეალურად პატრიოტთა ალიანსმა იმით, რაც გააკეთეს მათ გულში, როდესაც უარი თქვეს საპარლამენტო მანდატებზე. ეს პროცესი ეხლა გრძელდება ნაციონალურ მოძრაობაში და იმედი გვაქვს, რომ ეს თვითგანადგურების პროცესი წარმატებით დასრულდება. როგორც მოძრაობაში ევროპული საქართველოს ისედაც განადგურებულია. იად პრორუსული ორიენტაციის ძალები საქართველოს პარლამენტში უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარანტირებულად არ იქნებიან. ეს ერთი. მეორე, რას შეცვლის მათი ყოფნა ოპონირების ხარისხზეა დამოკიდებული პრაქტიკაში, რაც შეეხება სხვა პარტიების დამოკიდებულებას, მათში შეცვლის ალბათ მესიჯს მოიფიქრებენ რამე ახალს, იმისათვის რომ რაც შეიძლება გააუფასურონ ოპოზიციის წარმომადგენლების შემოსვლა პარლამენტში. პარლამენტმა პატრიოტთა ალიანსის სამ ლიდერს ირმა ინაშვილს, გიორგი ლომიასა და გოჩა თევდორაძე სადეპუტატო უფლებამოსილება მათივე განცხადებების საფუძველზე გუშინ შეუწყვიტა. რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, მათ განცხადებებზე საკანონმდებლო ორგანო თებერვალში იმსჯელებს, თუმცა მანამდე მეხუთე რაუნდსა და მოლაპარაკებების შედეგებს დაელოდება.